პეკინის გამზირზე ავტომანქანების მოძრაობა ცალმხრივი იქნება, ორმხრივი მოძრაობა ქუჩაზე მხოლოდ ავტობუსებისა და მიკროავტობუსებისთვის იქნება დასაშვები სატესტო რეჟიმში. რამდენიმე წუთში მერის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. რა ფაქტორებმა განაპირობა 7 თვეში ეკონომიკის 4.4%-ით გაზრდა და აპირებს თუ არა მთავრობა გადახედოს ეკონომიკის ზრდის ოფიციალურ 4%-იან მაჩვენებელს. პირველი ვიცე-პრემიერის პასუხები საქმის კურსში. მიწის რეგისტრაციის პროგრამის ფარგლებში 1 აგვისტოდან დღემდე მიწის აზომვითი ნახაზის მომზადებისათვის 9 მილიონ ლარზე მეტი ანაზღაურდა. სულ რამდენიმე წუთში საჯარო რეესტრის თავმჯდომარე პაპუნა უგრეხელიძე საქმის კურსში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. პეკინის ქუჩა ავტობუსებისა და მიკროავტობუსებისთვის ორმხრივი რჩება, დანარჩენი ავტომანქანებისთვის კი მოძრაობა ცალმხრივი იქნება. თბილისის მერიის კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის უფროსის გივი კუბლაშვილის განცხადებით 15 სექტემბრისთვის მათი სამსახური პეკინის ქუჩაზე სამუშაოებს დაასრულებს. შაბათ-კვირას ტრანსპორტის საქალაქო სამსახური ქუჩის დახაზვის სამუშაოებს განახორციელებს, 18 სექტემბრისთვის კი ქუჩა მთლიანად განახლებული იქნება, რაც შეეხება გამწვანების სამუშაოებს, იგი სავარაუდოდ თვის ბოლომდე გაგრძელდება, რის შემდეგაც პეკინის ქუჩა ახალ სახეს მიიღებს. რამდენიმე წუთში მერის კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის უფროსი ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი მიწებთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. გიორგი კვირიკაშვილი სპეციალურ განცხადებაში გვაუწყებს, რომ მორატორიუმი ძალაშია უწყლებს სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისება ნებადართული არ არის და ოპონენტების მიერ ამ თემაზე გაკეთებული განცხადებები საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. პრემიერი განმარტავს, რომ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა ხელისუფლების ინიციატივით იქნა აღიარებული სტრატეგიულ რესურსად და უწყლებზე მის გასხვისებაზე დაწესდა შეზღუდვები. ასევე ცვლილება ეხება მხოლოდ საპენსიო სექტორს და ისიც შეზღუდული ვადით საუბარია იმაზე, რომ საფინანსო ორგანიზაციებსა და ბანკებს კანონის ამოქმედებამდე დარჩეთ სოფლის მეურნეობის დანიშნულების მიწების საკუთრებაში დროებით დარეგისტრირების უფლება იმ შეზღუდვით, რომ გარკვეულ ვადაში მოახდენენ ამ მიწის რეალიზაციას მხოლოდ საქართველოს მოქალაქეზე. საწვავი გაძვირდა საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასის ზრდამ და ლარის კურსის ბოლოდროინდელმა მერყეობამ საქართველოში ნავთობპროდუქტებზე უკვე ჰპოვა ასახვა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, გარდა შიდა ფაქტორების გავლენით თითქმის ყველა ტიპის საწვავი 10 თეთრით გაძვირდა, როგორც კავშირის ხელმძღვანელმა ვანო თვალაშვილმა საქმის კურსს განუცხადა. ბოლო 5 თვის განმავლობაში საწვავზე ფასი მცირდებოდა, ხოლო ზრდა დაფიქსირდა ორჯერ აგვისტოს მეორე ნახევარში და ახლა ბოლო 1 კვირის განმავლობაში, რაც გამოწვეულია საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის გაძვირებით და ლარის გაუფასურებით. ევროკავშირში საქართველოს მოქალაქეებისათვის შესაძლოა როუმინგის ტარიფი გაუქმდეს. რადიო თავისუფლების ჟურნალისტის რიკარდ დიაზუეკის ინფორმაციით, საკითხის განხილვა აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე მიმდინარე წლის ნოემბერში გეგმება. მისივე ცნობით, ევროკავშირის წარმომადგენლები საქართველოსთან ერთად მოლდოვისა და უკრაინის როუმინგის ტარიფის გაუქმებასაც განიხილავენ. პოლონეთში ოქროსა და სპილენძის საბადოს 50%-იანი წილი ჯორჯია მაინინგ კორპის საკუთრებაში გადავიდა. ინფორმაციის საინფორმაციო სააგენტო GBC ავრცელებს, კომპანიამ აღნიშნულ საბადოზე ძიება მოპოვების ლიცენზიის მფლობელი ჯორჯიან კორპ ენდ გოლდის 50%-იანი წილის შეძენის დასრულებაზე განაცხადა, რაშიც $6 მილიონი გადაიხადა. მხარეებს შორის გარიგებაზე შეთანხმება ჯერ კიდევ 2015 წელს მოხდა. ამ შეთანხმებით ჯორჯიან მაინინგ კორპის $6 მილიონი 2017 წლის დეკემბრამდე უნდა გადაეხადა. ძვირფასი ლითონების ეს საბადო 860 კვადრატულ კილომეტრს მოიცავს. შეგახსენებთ, ჯორჯიან კორპ ენდ გოლდის 100% ეკუთვნის ბრიტანეთში დაფუძნებულ GMC Investment Limited-ს და კავკასიის სამთო ჯგუფს, რომელიც აფილირდება ჯორჯიან მაინინგ კორპისა და RMG-სთან. მასთან ერთად კომპანია ბოლნისის რაიონში ახალი საბადოების გახსნისთვის ემზადება. პეკინის გამზირის მომავალზე ზემოთ უკვე მოგახსენეთ, საინტერესო არის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება მერიამ და დაახლოებით მაინც თუ ვიცით რა შედეგს მივიღებთ სატრანსპორტო ნაკადების, ტროტუარების, პარკირების და სხვა მიმართულებებით. მერიის კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის უფროსი გივი კუბლაშვილი უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. შუადღემშვიდობით ბატონო გივი, მადლობა რომ ხართ პირველ რიგში ჩვენი სტუმარი და პირველი შეკითხვაც ასეთია, რის საფუძველზე მიიღო მერიამ გადაწყვეტილება დასაწყისში სატესტო რეჟიმში რომ გაუშვას ცალმხრივი მოძრაობა ავტომანქანებისთვის და
ორმხრივი არ შეიზღუდოს საქალაქო ტრანსპორტისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ დაახლოებით 3 თვის განმავლობაში სამხრივი მოძრაობა ყაზბეგიდან ჰოლიდეი ინის მიმართულებით იყო უკვე და მოძრაობდნენ შეუფერხებლად მანქანები. ამის შემდგომ ჩვენ დავიწყეთ სამუშაოების დაწყებისთანავე დავიწყეთ ჩვენ კვლევების ჩატარება, ასევე მანამდეც ჰქონდა დათვლილი ნაკადების რაოდენობა. და ამის შემდგომ, როდესაც ჩვენ უკვე რა სახის კვლევები ჩატარდა ბატონო გიო? ჩვენთან სპეციალური პროგრამა არსებობს, რომელიც ითვლის ნაკადებს და ასევე მოხდა მოსახლეობის გამოკითხვა და მოსახლეობის სრული მხარდაჭერა და სრული ნდობა გამოგვიცხადეს ამასთან დაკავშირებით. იყო გამოკითხული, როგორც პეკინის გამზირზე მოძრავი მანქანების ძღოლები, ასევე მოსახლეობა, ასევე ვინც ბიზნეს საქმიანობით არის დაკავებული იმათი მოსაზრებებით და ჩვენ დაახლოებით 70%-ზე მეტი სრული მხარდაჭერა მივიღეთ მოსახლეობისგან. დიახ, პროგრამა და კვლევა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ბატონო გივი, არ შემიძლია არ კითხოთ, ანუ რა სახის ნაკადები გაიზომა ამ პროგრამით, ანუ თქვა 15 სექტემბრიდან, როცა სწავლა დაიწყება, როცა მოემატება, ასე თქვა, ნაკადები და პეკინის გამტარუნარიანობა, აქედან გამომდინარე გაიზომა სამხრივ მოძრაობაზე თუ აი როგორ ჩატარდა კვლევა, ეს მეთოდოლოგია როგორი იყო, ანუ რა შედეგი უნდა მივიღოთ საბოლოოდ? ჯერ მეთოდოლოგიით ჩვენ დავიწყეთ მანამ ამ კვლევის ჩატარება მანამ სანამ სამუშაოები დავიწყეთ. შემდგომ გადავწყვიტეთ ჩვენ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ ქონდა დასახული მიზნად რამოდენიმე სახის მოძრაობა პეკინის ქუჩის რეაბილიტაციის დროს და როდესაც ნაკადებმა დაგვანახა რომ შეიძლებოდა ცამხრივად ემოძრავა მანქანებს სამუშაოების მიმდინარეობის პერიოდში აქედან გამომდინარე მივიღეთ ზუსტად ამ 3 თვის განმავლობაში გადაწყვეტილება რომ ემოძრავა ცამხრივად. მით უმეტეს კარგი შედეგი ჰქონდა, თქვენ მოგახსენებთ რომ 6 ზოლი არის არსებული ზოლი სამანქანო პეკინის გამზირზე და როდესაც თუგინთ 3 ზოლი რომ იყო დაკეტილი და შეზღუდული და 3 მოძრავი, ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ. ხალხიც ადვილად მიეჩვია და გადაერთო და ეხლა კიდევ უფრო უკეთეს მდგომარეობას ველოდებით, იქედან გამომდინარე რომ უკვე 5 სამანქანო ზოლი იქნება მოწყობილი და 1 იქნება ბასლაინი, რომელზეც მუნიციპალური ტრანსპორტი შეუფერხებლად იმოძრავებს. ბატონო გივი, საბოლოო გადაწყვეტილება თუ ესეც სატესტო რეჟიმში გაეშვება, ასე ვთქვათ და დააკვირდებით კიდევ შედეგი. ეს იქნება ეს იქნება პირველ რიგში მინდა აღვნიშნო სატესტო რეჟიმი, მაგრამ ბასლაინი აუცილებლად დარჩება და იქნება, თუგინც შეიცვალოს შემდგომში ჩვენი გადაწყვეტილება, მაგრამ დანარჩენი იქნება სატესტო რეჟიმი. რომ არ გაამართლოს სატესტო რეჟიმმა, მერე რა შეგვიძლია? ამის შემდგომ დაუბრუნდებით იგივე მოძრაობას, რაც იყო არსებული. ორმხრივს გულისხმობთ. დიახ, ორმხრივ მოძრაობას, მაგრამ რამდენი იყო პეკინის გამზირის სიგანე რეაბილიტაციის დაწყებამდე? პეკინის გამზირის სიგანე ჩვენ არ შეგვიცვლია, დაახლოებით 27.5 იყო. ჩვენ მხოლოდ ზოლები გადავაკეთეთ, ესე იგი 5 იქნება სამანქანო ზოლი, 1 იქნება ბასლაინი და 1 იქნება ორმხრივი ველობილიკი. აქედან გამომდინარე თვითონ მოძრაობის გამო ჩვენ არანაირი შეზღუდვა და არანაირი შემცირება გზის მონაკვეთის არ გაგვიხორციელებია. რაც შეეხება პარკირების ადგილებს, როგორ იქნება მოწყობილი ამ საით, რომ ახლა ბასლაინი იქნება, იქ არ იქნება სავარაუდოდ საპარკინგი ადგილები, მეორე მხარეს მოეწყობა. ესე იგი, მინდა აღვნიშნო, რომ ყაზბეგიდან ჰოლიდეი ინის მიმართულებით მარცხენა მხარეს პარკირება არ მოეწყობა, იქნება მხოლოდ მარჯვენა მხარეს და ასევე დამატებით პარკირება მოეწყობა მიცკევიჩის და პეკინის კვეთაზე. ასევე ჩვენთან შემოვიდა ახალი წინადადება მიწისქვეშა პარკირების მოწყობა ზუსტად ამ მონაკვეთზე. ამაზე ძალიან ინტენსიურად მუშაობს ეკოპოლიტიკის სამსახური და ჩვენ ძალიან მალე გამოვაცხადებთ უკვე კონკურსის
მაგვარს გამოვაცხადებთ, რომ და ვინც კარგ უკეთეს წინადადებას წარმოგვიდგენს ამასთან დაკავშირებით, გადავცემთ და მოეწყობა მიწისქვეშა პარკირება. კი ბატონო, მე სატესტო რეჟიმი რა პერიოდში გაგრძელდება, რა პერიოდში გაგრძელებთ დაკვირვებას და რა ფორმით მოხდება დაკვირვება პეკინის გამზირზე? მიმდებარე ქუჩები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ზოგიერთ ექსპერტი საუბრობდა, რომ მიმდებარე ქუჩების გადატვირთულობას გამოიწვევს პეკინის გამზირის გაცალმხრიება, გასაგებია შეიძლება გამტარუნარიანობა გაიზარდოს, მაგრამ მიმდებარე ქუჩები უფრო დაიტვირთება. ანუ ეს პერიოდი რა იქნება, რაც სატესტო იქნება გადაადგილება პეკინის ქუჩაზე. მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ არამხოლოდ ვიმუშავეთ პეკინის გაცამხრევებაზე, არამედ მიმდებარე ტერიტორია დაახლოებით ალბათ 9 კილომეტრის რადიუსით მთლიანად სრულად მოხდა ამის შესწავლა. მოძრაობები შეიძლება არა მარტო პეკინის გამზირზე, არამედ სხვა მიმართულებებითაც შეეხება შარტავას, იოსებიძის, ბულაჩაურის, მიროტაძის, კანდელაკის, ბუდაპეშტის, ტაშკენტის, ბექას ქუჩის, ყაზბეგის, ასევე ყოფილი კუტუზოვის და საბურთალოს ქუჩებს და ბახტრიოსაც. ანუ მთლიანად სრულად მოვახდინეთ ჩვენ შესწავლა და სრული მოდერნიზაცია მოხდება აი ამ მიმართულებზე მოძრაობების. დიდი მადლობა. თუმცა იქაც ატესტო რეჟიმი იქნება სავარაუდოდ რამდენი თვის განმავლობაში. დაახლოებით ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეხლანდელი მომავალი კვირა, როდესაც უკვე შეივსო ქალაქი, მოგეხსენებათ და ორშაბათიდან არის სწავლის სეზონის გახსნა და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე სრულ სურათს მივიღებთ და არ ამგონია რომ რაიმე ცუდი შედეგი დაგვიდგეს. იმედია. მადლობა. გიგი კუბლაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ გადაცემას. ინტერნეტის ფასების შესაძლოა შემცირდეს. აღნიშნული ინფორმაცია ინტერნეტ მმართველობის ფორუმზე გახდა ცნობილი, რომელიც მეორე დღე მიმდინარეობს. სალომე მეცხარიშვილი გვეტყვის დამატებით დეტალებს, რომელიც ღონისძიებას ესწრება. სალომე, შუადღე მშვიდობის გისმენთ. ბექა საბითუმო ინტერნეტის ფასების შესაძლოა გადაიხედოს. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია უკვე ატარებს შესაბამის კვლევას, რომელიც დაადგენს თუ რამდენად ადეკვატურია დღეს მოქმედი ფასები და რამდენად შეესაბამება ის ხარისხ. შესაბამისად მას შემდეგ რაც დადგინდება ეს ყველაფერი, შესაძლოა არ არის გამორიცხული ზოგიერთი მომხმარებელს შეუმცირდეს კიდევაც ინტერნეტის საფასური. მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ამ მიმართულებაში არიან ჩართული, უკვე დიდი ხანია აცხადებენ იმის შესახებ, რომ მსხვილი ოპერატორები მათ ძალიან მაღალ ფასად აყიდიან ინტერნეტს, თავად კი დემპინგურ ფასებში სთავაზობენ მომხმარებელს, რაც მათ არათანაბარ პირობებში ამყოფებს. სწორედ ამიტომ მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციამ უკვე მიმართა შესაბამისი განცხადებით კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას და მათი განცხადების განხილვას ამ საკითხთან დაკავშირებით სექტემბრის თვეში ელოდება. საბითუმო ინტერნეტის ფასი რამდენიმე წლის წინ, 2 წლის წინ უბრალოდ ძალიან სერიოზულად შემცირდა კომისიის მიერ და უახლოეს პერიოდში დაწყებული არის კვლევა ადმინისტრაციული საქმის წარმოება. კომისია იკვლევს ამ ბაზარს, იკვლევს ფასების რელევანტურობას და არ არის გამორიცხული, რომ დადგინდეს უახლოეს მომავალში ახალი ტარიფები და ვალდებულება გაუჩნდებათ შესაბამისად კომპანიებს, სწორედ ამ ტარიფებით ეხმარებიან. არანაკლებ მნიშვნელოვანია დემპინგური ტარიფები მეორე. ანუ აქვს ჩვენ გვაქვს ბაზარზე ორი კომპანიის, არ ვიტყვი ხა რომელი კომპანიების შემოთავაზებები, 4 მაგის შემოთავაზება 20 და 23 ლარად. როდესაც გლობალური ინტერნეტის ფასი 1 მეგაბიტი ღირს 42 ლარი. ცოტა უტრირება ეხლა არ არის იდეიგივე აბსოლუტურად, თუმცა ხვდებით ალბათ რამ ხელსაწყობა, რომ 4 შეთავაზება მობილური ტელევიზია ის 23 ლარი და 1 მეგაბიტსამ ინტერნეტი ღირს 42 ლარი. აი ხო ხვდებით ხა რამდენი დისბალანსია და ვამბობთ რომ ან ეს დამირეგულირდეს დემპინგის ამბები მოგვარდეს, ან გლობალური ინტერნეტის ფასი დაციეს. არაფერი ამაში ახალი დისტი არ არის. ამიტომ ველოდებით სექტემბრის ბოლოს ჩვენ კომისია როგორც თქვა აცნობა დაიწყება უკვე ჩვენი განცხადებების განხილვა და იმედი გვაქვს რომ უკვე მივათ აი ამ ბაზრის ეს დისპროპორცია მოგვარდება და მონოპოლისტების ეს მოქმედებები ანულირებული და განენტრალებული იქნება.
რაც შეეხება მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც ქვეყნის ინტერნეტიზაციას ითვალისწინებს და რომელიც დაახლოებით 1 წლის წინ დაანონსდა, ჩვენ დავინტერესდით თუ რა ეტაპზეა ახლა პროექტის განხორციელება, თუმცა ოფენეტის ხელმძღვანელმა, რომელიც უშუალოდ ახორციელებს ამ პროექტს, დღეს ჩვენთან საუბარზე უარი განაცხადა და აღნიშნა, რომ ამ ეტაპზე კომენტარს ვერ გააკეთებს. ჩვენ დავინტერესდით და იგივე კითხვა დაუსვით, თქვათ, ეკონომიკის სამინისტროსაც, რომელთგანაც მივიღეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პროექტი განხორციელების მეორე ფაზაშია, თუმცა დეტალების შესახებ მათ არ იციან, თავად სპეციალისტებიც ვერ საუბრობენ პროექტის დეტალებზე და მათი ნაწილი იმასაც აცხადებს, რომ პროექტი 1 წლის შემდეგ დაპაუზებულია. არანაირი ინფორმაცია არ მაქვს რა. ძალიან არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი. ჯობია რომ თავად ოფენეს დაელაპარაკოთ, იმიტომ რომ აი რაღაცა პერიოდი კიდე ჩვენ ვიქნებით ამ პაუზის რეჟიმში და მე როგორ პირადად ჩვენ დავიწყოთ ამის watchdog-ილებას და რაღაც მონიტორინგს, იმიტომ რომ ამის არ გაკეთება, უბრალოდ დანაშაული არა მარტო ჩვენი ოპერატორების მიმართ, არის მოსახლეობის მიმართ გაკეთებული დანაშაული, რომ ნაჩუქარიფულია ოფენეტისთვის და ამდენი ხანი არის დაპაუზებული და არაფერი შედეგი არ გვაქვს და მიზეზები ალბათ რაღაცა მზადდება, როგორც მე ვიცი, მაგრამ კონკრეტული ნაბიჯები, უკვე მოცემულობები ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს რა. ოფენეტთან დაკავშირებით კარგი იქნებოდა თავად გეკითხავთ ინოვაციებისა და სააგენტოს ხელმძღვანელისთვის. პროექტი მიმდინარეობს, როგორც იცით, მეორე ეტაპზე არის გადასული, თვითონ ქსელის აგების ეტაპზე, კონკრეტულად დეტალებს თვითონ ბატონი გიორგი გაგაცნობთ. სულ მალე საქართველოს ასევე ექნება ელექტრონული კომერციის შესახებ კანონი, რომელიც ასევე დაარეგულირებს ინტერნეტში საავტორო უფლებებს, როგორც ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა და გამოწვევა დღეს საქართველოს ინტერნეტისთვის. ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ წლის ბოლოსთვის კანონ პროექტს პარლამენტს უკვე წარუდგენენ. ასოცირების ხელშეკრულების შესაბამისად გვაქვს ვალდებულება, რომ ჩვენს კანონმდებლობაში ავსახოთ შუალედური, ასე ვთქვათ, ინტერმედიარი სერვის პროვაიდერების ვალდებულებები და უფლებები. შესაბამისად, ეკონომიკის სამინისტრო მუშაობს კანონზე ელექტრონული კომერციის შესახებ, რომელიც ამ საკითხებს დაარეგულირებს. ვფიქრობთ, რომ ჩვენ ამ წელს, წლევანდელ წელს გვექნება უკვე კანონი წარვადგენთ შესაბამისი პროცედურებისთვის. ეს განცხადებები დღეს გააკეთდა საქართველოს ინტერნეტ მმართველობის ფორუმზე, რომელიც უკვე მეორე დღეა მიმდინარეობს. მასში მონაწილეობას იღებენ სფეროს სპეციალისტები, ბიზნესის წარმომადგენლები, სხვადასხვა უწყების წევრები, ასევე აქ განიხილება ისეთი საკითხები, როგორიც არის დარგში არსებული პრობლემები და გამოწვევები, ასევე მათი გადაჭრის შესაძლო გზები, როგორც ფორუმზე აღინიშნა, ინტერნეტის გავრცელებასთან ერთად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია მისი მართვაც. იქნება საუბარი ონლაინ მედიაზე, საუბარი იქნება კონკურენციის რეგულირებაზე, ანუ ყველა იმ საკითხზე ინტერნეტზე და მოზარდებზე, რომლებიც ბოლო 1 წლის განმავლობაში იყო ყველაზე მეტად აქტუალური საქართველოს რეალობისთვის. წინა პლანზე რა თქმა უნდა გამოდის სიტყვის თავისუფლება, პერსონალური მონაცემების დაცვა, საავტორო უფლებების დაცვა, ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროპული ქვეყნების გამოცდილების გაზიარება. შესაბამისად, ეს კონფერენციაც ყოველწლიური ინტერნეტ მმართველობის ფორუმიც სწორედ ამ საკითხებზე გამოცდილების გაზიარებას ემსახურება. ჩვენთვის ასაკურველი ამჟამად თავარი არის ზოგადად ინტერნეტის მოცვის, ტერიტორიული მოცვის, მოსახლეობის მოცვის, რაც შეიძლება ზრდა, ტემპების ზრდა. ზოგადად ფიქსირებული ინტერნეტის მომხმარებელი არის საქართველოში 50% მოსახლეობისა, მაგრამ ამავე დროს 70-75% მოსახლეობის იკავებს ასეთ წოდებულ მობილურ ინტერნეტს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოში ინტერნეტ მმართველობის ფორუმი უკვე მესამე წელია ტარდება. მადლობა სალომე მეცხვარიშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში განაგრძობთ გადაცემას მიწის რეგისტრაციის პროგრამის ფარგლებში 1 აგვისტოდან დღემდე მიწის აზომვით ნახაზების მომზადებისათვის 9,07,980 ლარი ანაზღაურდა ინფორმაციას ამის შესახებ სახელმწიფო ეკონომიკის ეროვნული სააგენტო ავრცელებს მეორე მხრივ კი არასამთავრობო სექტორს და მოქალაქეების ნაწილს მიწის რეგისტრაციის რეფორმის მიმართ პრეტენზიები აქვს საჯარო რეესტრის თავმჯდომარე პაპუნა უგრეხელიძე უპასუხებს საქმის კურსის კითხვებს შუადღე მშვიდობის ბატონო პაპუნა მადლობა სტუდიაში
მობრძანებისთვის. პირველ რიგში მოდი ციფრებზე ვისაუბროთ, დღეისათვის რა მონაცემებია, შემდეგ პრეტენზიები, რომელიც გამოიწვია იგივე არასამთავრობოების მხრიდან და ზოგადად პროცესის მიმდინარეობაზე, რომ ის არ არის ეფექტიანი. ციფრებით, ასე ვთქვათ, თუ დავადასტურებთ მის ეფექტიანობას დღეს. კი ბატონო, ყველაზე სწორი, მართალი და უთუარი არგუმენტი არის ალბათ ის ციფრები, ის სტატისტიკა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, ერთი წლისა და ერთი თვის თავზე მას შემდგომ, რაც ჩვენ მიწის რეგისტრაციის რეფორმა დავიწყეთ. კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ გავიმეორებ, რა იყო ჩვენი მიზანი, როდესაც რეფორმას ვიწყებდით იუსტიციის სამინისტროს ხელმძღვანელობით. ჩვენი ამოცანა იყო საკუთრების უფლება მაქსიმალურად კიდევ უფრო დაცული ყოფილიყო საქართველოში და ის უფლება, რომელიც რეგისტრირებული არ იყო საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში, შესაბამისად აღრიცხული სახელმწიფოს მიერ მაქსიმალურად გაგვეზარდა წაგვეხალისებინა მოქალაქეები. გარკვეული ბარიერები თქვათ, რომელიც ჰქონდათ მოქალაქეებს, ეს ბარიერები მოიხსნა. ეს იყო ბიუროკრატიული, ეს იყო ფინანსური, ეს იყო ხშირად ისეთი იურიდიული ბარიერები, რომლებიც ძალიან ართულებდა პროცესს, ვადას, საფასურს. შესაბამისად, ჩვენ ეს ბარიერები მოუხსენით მოქალაქეებს და წმინდა წყლის ერთი სარკმლის პრინციპით მუშაობს დღეს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო, რომელიც პროაქტიულად ყველა იმ მოქმედებას ახორციელებს, რომელიც ადრე მოქალაქეს უნდა განახორციელებს. დღეს მოქალაქე მიმართავს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტო და ეროვნული სააგენტო იწყებს ყველა იმ საბუთის, დოკუმენტის, ინფორმაციის მოძიებას, გადამოწმებას აბსოლუტურად უბრალოდ. ამ ნაწილში იყო პრეტენზია, რომ თქვა დოკუმენტები ხარვეზიანი, ზოგს ვერ პოულობდნენ და ასე შემდეგ და ამიტომ ვერ ახერხებდნენ ზოგიერთი მოქალაქე დარეგისტრირებას მიწის ნაკვეთს. რა თქმა უნდა, როდესაც მიწის რეფორმა დაიწყო 92 წელს, რომელიც 99 წლამდე გრძელდებოდა, ახლა საკმაოდ მძიმე შედეგები, რომელსაც დღეს ჩვენ ვასწორებთ ისევ ამ რეფორმით ხშირ შემთხვევაში დოკუმენტებს აკლდა ძალიან მნიშვნელოვანი რეკვიზიტები, როგორც არის თარიღი, ნომერი, რაც თავარი არ იყო მითითებული ადგილმდებარეობა, გეოგრაფია, რაც შეუძლებელს ხდიდა ზუსტად დაგვედგინა. ეს პროცესი გამოსწორებადია, როდესაც მოქალაქე თქვათ მოგმართავთ და მსგავსი ხარვეზები აღინიშნება დოკუმენტში მოძიების პროცესში, ან ვერ პოულობ დოკუმენტს, შემდეგ აი რა სამუშაოები ხდება. ან მოქალაქეს ყველა გზა ეჭირება, რომ დაერეგისტრიროს თუ დრო სჭირდება ამას უფრო მეტი. საკმაოდ დიდი კვლევა ჩავატარეთ, სანამ ჩვენ რეფორმისთვის ვემზადებოდით, სანამ ჩვენ კანონს დავწერდით, რომელიც მთავრობამ მოიწონა და პარლამენტმა დაამტკიცა. შესაბამისად, გავაანალიზეთ ყველა ის სირთულეები, რასაც მოქალაქე აწყდებოდა. შევეცადეთ, მოგვენახა ყველა ის გამოსავალი, სადაც ჩიხური მდგომარეობა იქნებოდა და სადაც იკეტებოდა გზა თუ დოკუმენტი არ არსებობდა. დღეს დიახ, თქვენ კითხვაზე არის პასუხი, რომ დღეს არსებობს ბევრი გზა იმისთვის, რომ დოკუმენტის არ არსებობის შემთხვევაში სხვა კუთხით დავადგინოთ ესა თუ ის გარემოება და შესაბამისად საკუთრების უფლება აღურიცხოთ. ანუ იყო ასეთ შემთხვევებიც და დადგინდა საკუთრების უფლება და მოგვარდა. არაერთი შემთხვევა და ამას ასევე ციფრები მეტყველებს ამის შესახებ აღიარების კომისიები, რომელიც თვითმმართველი ორგანოების ხელმძღვანელობის ქვეშ მოქმედებენ. იმ შემთხვევაში თუ არ არსებობს საკუთრების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტები, განიხილავენ საკითხს, მოიკვლევენ გარემოებებს, მას შემდეგ რაც საჯარო რეესტრიდან მიიღებენ მთელს პაკეტს დოკუმენტაციის შესახებ და გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც არ არსებობდა დოკუმენტი. კი ბატონო, 200.000-ზე მეტია თუ არ ვწდები, ხომ უკვე რეგისტრირებული. არასწორად ჩატარებული რეფორმა 92-დან 99 წლამდე არც გვაძლევდა საშუალებას დაახლოებით მაინც განგვესაზღვრა რამდენი საკუთრების უფლება გაიცა, რამდენი საკუთრების უფლება განაკერძოვა, რამდენი საკუთრება განაკერძოვა სახელმწიფომ. დაახლოებით მილიონი საკუთრების უფლება კიდე საჭიროებდა რეფორმის დაწყებამდე რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. დღეისათვის ჩვენ გვაქვს 1/4, 1 წლის თავზე. 1/4 240.000 ძალიან მალე იქნება ეს 250.000 საკუთრების უფლება რეფორმის ფარგლებში რეგისტრირებული. ეს არ არის განაცხადების რაოდენობა, ეს უკვე დასრულებული პროცესია. განაცხადების რაოდენობა რამდენი იყო? 9 მილიონი არის დაახლოებით განაცხადების რაოდენობა. მომართვიანობა მოქალაქეების მიერ არის 400, ხშირად 500%-ით გაზრდილი თუ ყოველდღიურად. თუ შევადარებთ იქამდე სანამ დაიწყებოდა მიწის რეგისტრაციის რეფორმა, მომართვიანობა თუ ყოველდღიურად 500 განაცხადი შემოდიოდა დაახლოებით
საჯარო რეესტრში დღესდღეობით 2500, ხშირად 3000 განაცხადა შეუძლია. რაც თავისთავად მეტყველებს, რომ რეფორმა მუშაობს და რეფორმა მუშაობს მოქალაქეებისთვის. გაამარტივა ყველა ის პროცედურა, რომელიც ხელს უშლიდა. კიდევ ერთ საკითხი თქვათ, რომელზეც არასამთავრობოებიც საუბრობენ და განცხადებებს გაკეთეთ ამასთან დაკავშირებით, თქვენს იქნებით, რა თქმა უნდა, საქმის კურსში სისტემური რეგისტრაციები, რომლის საპილოტო პროექტი დაწყებული აქვს საჯარო რეესტრულ სააგენტოს. ეს საპილოტო პროექტი როგორ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ და რატომ არ ირთვება ის მთლიანი საქართველოს ტერიტორიაზე, რა არის თქვენი არგუმენტი? ეს სკეპსისი სანამ რეფორმას დავიწყებდით, ერთი სამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან მე პირადად ვიცოდი, მაგრამ ეს არ იყო საფუძვლიანი, დღესაც ვთვლი, რომ ამას არ აქვს საფუძველი, იმიტომ რომ თუ წავიკითხავთ კანონს, რომლის მიხედვითაც მიმდინარეობს მიწის რეგისტრაციის რეფორმა, ის შედგება ორი ნაწილისგან. ეს არის სისტემური რეგისტრაცია და ეს არის სპორადული ნაწილი. რეგისტრაცია. ჩვენ ერთის მხრივ მოქალაქეებს გაუმარტივეთ რეგისტრაციის პროცესი, რაც არ ამგონია რამე ფორმით ხელს უშლიდეს სისტემურ რეგისტრაციას. მეორე ნაწილი პროექტისა გულისხმობს, რომ სოფლიო ბანკის დახმარებით, მხარდაჭერით 12 საპილოტო არეალში მიმდინარეობს სისტემური რეგისტრაცია იმისათვის, რომ ჩვენ გამოვცადოთ მეთოდოლოგია, რამდენად სწორია, რამდენად გამართლებულია ამ მეთოდოლოგიით მთელი საქართველოს მასშტაბით რეგისტრაციის განხორციელება. საპილოტო პროექტი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იყო დაახლოებით 3 მცდელობა სისტემური რეგისტრაციისა მთელი ქვეყნის მასშტაბით, რასაც გვთავაზობს ეს სამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც აქვს გააჩნია სკეპსისი და სამივე პროექტი ძალიან წარუმატებლად დასრულდა, რის შედეგებსაც დღესდღეობით ჩვენ ვიმკით და ვასწორებთ. დიახ. კი ბატონო ბაპონი, იმ შემთხვევაში თუ მოქალაქეებს გარკვეული პრობლემები შეექმნათ პროცესში რეგისტრაციის აზომით სამუშაოებთან დაკავშირებით, არის თუ არა მომართვიანობა, ანუ ანუ რა ეტაპებია, რომელთა გავლაც, ასე ვთქვათ, თქვენ მოქალაქეებთან ერთად გიწევთ, გარდა იმისა, რომ მიმდინარეობს მოძიება დოკუმენტაციის და შემდეგ უკვე თქვათ აზონით სამუშაოების დაფინანსება და ასე შემდეგ. ანუ ისინი მოგმართავენ თუ არა თქვენ პრობლემები და თუ შეუძლიათ, თქვათ, რომ მომართონ საჯარო რეესტრულ სააგენტოს პრობლემებით კონკრეტული სამუშაოების მიმართულებით და თქვენ ამაში თუ ხართ ჩართული ამ პრობლემის გამოსწორებაში. ჩვენი საუბრის დასაწყისში მე ვახსენე, რომ საჯარო რეესტრი გახდა პროაქტიული ორგანიზაცია, რაც გულისხმობს, რომ ჩვენ ერთგვარი ადვოკატის, მოქალაქის ადვოკატის ფუნქცია ვიტვირთეთ, როგორც კი ჩვენ ვიწყებთ ადმინისტრაციულ წარმოებას კონკრეტულ მომართვაზე, გვაქვს ინტენსიური შეხება, ინტენსიური კონტაქტი მოქალაქესთან და მათ იციან ყოველი ჩვენი ნაბიჯის შესახებ რა უნდა განხორციელდეს. რაც ხორციელდება სატელეფონო კავშირის მეშვეობით, ასევე აქვთ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენთან ხელმეორედ დამატებით მომართვის შესაძლებლობა, რაც გულისხმობს, რომ ჩვენ მოქალაქესთან ერთად მთელ ამ პროცესს ერთად ვუძღვებით. ყოფილი შემთხვევაში აზომით სამუშაო არასწორად იყო ჩატარებული და შემდეგ გამოსწორდა ეს თუ ასეთ შემთხვევები არ გახსენდებათ. რა თქმა უნდა, არსებობს ხარვეზები. ჩვენ მოქალაქე ვფიქრობს, რომ მას ეკუთვნის 2500 კვადრატი მეტრი და აზომით სამუშაოებიდან გამოვიდა ნაკლები, ასე ვთქვა და ამაზე ქონიათ თუ არა პრეტენზია. ჩვენი პროაქტიულობა სწორედ ამას გულისხმობს, რომ ჩვენ უნდა გამოვიკვლიოთ და დავადგინოთ ყველა ის გარემოებები, რამდენად შეესაბამება რეალობას, ვინაიდან დოკუმენტაცია არ გვაძლევს ამის დადგენის საშუალებას. ჩვენ მიმართავთ სხვადასხვა ადმინისტრაციულ ორგანოებს, იქნება ეს მუნიციპალიტეტები, შემოსავლების სამსახური, იუსტიციის სისტემაში არსებული სხვადასხვა სიპები, ეროვნული არქივიდან აბსოლუტურად უფასოდ მოქალაქისთვის გამოვითხოვთ ყველა იმ ცნობას, რაც საჭირო არის საკუთრების უფლების რეგისტრაციაში. ამასაც შემადგენელი ნაწილი. ხარვეზები ყველა პროექტს ახლავს, რისკები ყველა პროექტს ახლავს. მე ვფიქრობ, რომ ამ პროექტის წარმატებულობის შესაძლებლობა ხარვეზები გამოსწორებად იყოს და რისკები ასე ვთქვათ გასწავლილი. დიდი მადლობა პაპუნა უგრეხელიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ერთ-ერთს. რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტთან ხმაური იყო სამეგრელოდან ჩამოსული ფერმერები, რომელთა თხილის პლანტაციები აზიურმა ფაროსანამ გაანადგურა, მთავრობისგან კომპენსაციას ითხოვენ. სწორედ თხილის კულტურასთან დაკავშირებით შექმნილი პრობლემები იყო აგრარული კომიტეტის განხილვის თემა, რომელსაც სოფლის მეურნეობის მინისტრის ესწრებოდა. დეტალებს ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. დავით, შუადღე მშვიდობის გისმენთ. მოგესალმებით. აგრარულ საკითხთა კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ ფერმერების ერთმა ნაწილმა კომიტეტის სათათბირო ოთახში მინისტრთან ლევან დავითაშვილთან და კომიტეტის თავმჯდომარესთან ოთარ დანელიასთან ერთად გადაინაცვლეს. რამდენიმე წუთიანი საუბრის შემდეგ ფერმერები შეხვედრიდან უკმაყოფილოები გამოვიდნენ და განაცხადეს, რომ მათ მოთხოვნაზე თხილის განადგურებული მოსავლით დაზარალებულებს კომპენსაცია მიეღოთ, ხელისუფლების წარმომადგენლება უარი განაცხადეს. ხილის იმენზე ვიყავით.
ხელი ბანკიდან ფული ამოვიღე. ავიღე ფული, როგორ გადავიხადო? ბავშვები რო გაუშვათ უმაღლესი, სკოლაში შვილი გაუშვა, იმის თანხა არ აქვს. ასეა, ყველა მთელი რეგიონი ზუგდიდი ასეა. რა ვქნა, ყველაფერი გაბუჭებულია, სიმინდი გაბუჭებულია. ბიბილ, რა მწვანეობა ხეობა, ხებია, რაზე მწვანილებია, ყველაფერი განადგურა. აი ფაროსანმა იმან ხოჭო არ დუ რას ეძახიან ამან მთლიანად განადგურებულია თხილი ფაროსანა საერთოდ წამალი რაც გააკეთეს შეწამლა რაც გააკეთეს შეწამლა საერთოდ არ არის არაფერი არ გააკეთა საერთოდ ფაროსანა უფრო გამრავლდა და მაქსიმალურად ცდილობს რომ ყველაფერი განადგუროს კომპენსაციაზე გითხრათ კომპენსაციაზე არ იყო არაფერი ნათქვამი მარტო იმაზე იყო ნათქვამი რომ ჩვენ ასე დავждებით ვილაპარაკებთ ამ თემებზე მერე მოხდება ამაზე რაღაც გაწელილი დრო და მერე დაავიწყდება ყველაფერი და უკვე თხილის სეზონი არ იქნება რაც შეეხება აგრარულ საკითხთა კომიტეტის ხდომას, მაჟორიტარმა დეპუტატებმა და საპარლამენტო ოპოზიციის წევრებმა სოფლის მეურნეობის მინისტრს კითხვები ძირითადად კომპენსაციის აუცილებლობაზე დაუსვეს. ზუგდიდის მაჟორიტარმა დეპუტატმა ისიც აღნიშნა, რომ თუ მაგალითად კახეთში ყურძნის სუბსიდირება შესაძლებელია, დაზარალებული მეთხილე ფერმერებისთვის თანხის გამოყოფა რატომ ვერ ხერხდება. გარდა ამისა, აღნიშნეს, რომ ფერმერებთან სამინისტროს წარმომადგენლებს უფრო ეფექტიანი კომუნიკაცია უნდა ჰქონდეთ, რომ თავად აქტიური მონაწილეობა მიიღონ მავნებელთან ბრძოლის პროცესში. დეპუტატები ასევე მიიჩნევენ, რომ ის სასოფლო-სამეურნეო ტექნიკა, რაც ამ ეტაპზე არის ჩართული, საკმარისი არ არის თხილის პლანტაციების შესაძამებლად და ფაროსანას გასანადგურებლად. მოვისმინოთ კომენტარები. უხეში დადგმებით ეს არის 45 მილიონი სანაც. ორივე დეპუტატი გაგზავნა დადგმებით. თანაფაქტორო დამიჯერება მიპოვეთ 50 მილიონი უახლო ბიუროკრატიული ხარჯების მედიოდები თავი ბიუჯეტში. თანაფაქტორო დამიჯერება იქნას მოხმარებული ამ უმთავრესი პრობლემისთვის მოქალაქეებს. ხარჯაყო არ ეხლა გამოსპასუხი არ მე კი არა არ არსებობს მთავარ შეკითხვაზე პასუხი გასცემს თუ არა ხელისუფლება კომპენსაციას. მთავარი მოთხოვნა სწორედ ამ მოსახლეობის არის ის, რომ მიიღოს კომპენსაცია იმ ზარალის ასანაცვლებლად, იმ კატასტროფული ზარალის ასანაცვლებლად, რომელიც მიადგა. მთავრობის პასუხი ამასთან დაკავშირებით არის ის, რომ ბიუჯეტში თანხები არ არის. ჩვენ ევროპული საქართველოს თავაზობთ ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვიპოვით ამ თანხებს ბიუჯეტში. მთავარია იყოს ხელისუფლების მზაობა ამასთან დაკავშირებით, რომ კომპენსაცია გადაუხადოს ამ ხალხს და თავის ბიუროკრატიულ ხალხებზე თქვას უარი. ზარალის დამთვრელი კომისია ამ დრომდე შემდგარი უნდა იყოს და ეს ზარალი ხელისუფლებას უნდა კონდეს დათვლილი. საკომპენსაციო თანხებთან დაკავშირებით დეპუტატებისა და ფერმერების მოთხოვნებს ლევან დავითაშვილი პოლიტიკურ სპეკულაციად აფასებს და აცხადებს, რომ მთავრობა უკვე ხარჯავს თანხებს მავნებელთან ბრძოლის პროცესში. აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ კომპენსაციის საკითხზე საპარლამენტო უმრავლესობაში კონსულტაციები გაგრძელდება. ხვალიდან კი აზიური ფაროსანას განადგურების პროცესში ავიაცია ჩაერთვება. ასე ვთქვათ, ეს არის პოლიტიკური სპეკულაციების თემა ხშირ შემთხვევაში. ხშირ შემთხვევაში ძალიან მართლაც გულდასაწყვეტია, რომ რიგი პოლიტიკური ძალები იყენებენ მოსახლეობის გაჭირვებულ მდგომარეობას და პრობლემებს იმისთვის, რომ დაიწერონ პოლიტიკური ქულები და უქმნიან მოსახლეობას არასწორ მოლოდინებს, იყენებენ მოსახლეობის მდგომარეობას იმისთვის, რომ ჩაატარონ აქციები, დადგან ხშირ შემთხვევაში სპექტაკლები, როგორიც მოწვეთ ჩვენ დღესაც ვართ და ვფიქრობ, რომ ეს არის აბსოლუტურად უპასუხისმგებელი. ჩვენ გავდივართ დამატებით კონსულტაციებს ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისე ფერმერების მხრიდან გადადგეს ის რეკომენდებული ღონისძიებები, რაც არის გათვალისწინებული, მათ შორის უცხოელი სპეციალისტების ჩართულობით მომზადებულ გზამკვლევში და შესაბამისად შემდეგ უკვე მომდევნო ეტაპისთვის ჩვენ გვექნება კიდევ ერთი განხილვა, სადაც უკვე ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა საბოლოო მოცემულობა გვექნება ამ თემასთან მიმართებაში. ტემპერატურის კლების პარალელურად დაიწყება გამოზამთრებისკენ მიგრაცია და შესაბამისად პრევენციული ღონისძიებები აუცილებელია. ჩემ ხელთ არსებული ინფორმაციით ხვალიდან უკვე დაიწყებს ავიაცია დამუშავებას, როცა ეს მასივები, მომიჯნავე მასივები, სადაც პოტენციურად შესაძლოა გამოიზამთრონ, იყოს დამუშავებული და მოხდეს პრევენცია ამ ღონისძიებების.
კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დღეს ჟურნალისტებმა დეპუტატებს კითხვა დაუსვით, ეხება სასოფლო-სამეურნეო მიწების უცხოელებზე გასხვისებას, რაზეც ახლა მორატორიუმი მოქმედებს. როგორც ოთარ დანელიამ განაცხადა, შესაბამისი ორგანული კანონის პროექტი უკვე მზად არის, რომელიც კომერციული ბანკებისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის მიწის დასაკუთრების კუთხით გამონაკლისებს ითვალისწინებს. სხვა შემთხვევაში კი უცხოელებს ქართული მიწის სარგებლობა მხოლოდ იჯარის პირობებით შეეძლებათ. ამ პოლიტიკას აკრიტიკებს ოპოზიცია და ხელისუფლებას არათანმიმდევრულ გაუაზრებელ ნაბიჯებში ადანაშაულებს. ხლუცნების ხელისუფლებამ უმრავლესობამ შეზღუდა ადამიანების საკუთრების უფლება, შეუზღუდა გლეხებს გაასხვისო მიწები, სამაგიეროდ სურთ ეხლა ასე ვთქვათ გამონაკლისის სახით ეს უფლება გადასცენ ხელისუფლებას კორუმპირებულ ჩინოვნიკებს, რომლებსაც ექნებათ უფლება მიწის გასხვისების. ეს არის კატასტროფული მდგომარეობა. უმრავლესობამ შეუზღუდა გლეხებს ის რომ ასე ვთქვათ მიწა ჩადონ ბანკში და აიღონ სესხი. ეს არის ელემენტარული იმისათვის, რომ გლეხმა ასე ვთქვათ შეძლოს თანხების მოძიება და საკუთარი მიწის ასე ვთქვათ დამუშავება. ჩვენ მოვამზადეთ უკვე ორგანული კანონი, რომელიც ითვალისწინებს იმ მონახას თუ რა პრინციპებით უნდა იმართოს სასოფლო-სამეურნეო მიწების საქართველოში, ასევე განსაზღვრულია სტატუსები, დანიშნულებები და ასე შემდეგ. ჩვენი პროექტი ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ გრძელვადიანი იჯარის ან ზოგადად იჯარის გამონაკლისებს უცხო ქვეყნის მოქალაქეზე და ჩვენი ვერსია არ ითვალისწინებს უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისებას. ბანკს არ ექნება უფლება დაიტოვოს მიწა სარგებლობაში, მას აქვს ვალდებულება და ეს გათვალისწინებულია მათ შორის 2 წლიანი ვადა არის განსაზღვრული, მან აუცილებლად უნდა გაასხვისოს სასოფლო-სამეურნეო მიწა ორგანული კანონით გათვალისწინებული პირობებით. ეს გამონაკლისი მიკროსაფინანსოზეც არის. რა თქმა უნდა, მიკროსაფინანსოზე ინიციატივაში 1 წელია, კომერციულ ბანკებზე გახლავთ 2 წელია. ერთი ძალა ჩვენ დღესაც მოვისმინეთ, ამბობს რომ საკუთრების უფლებას რაღაცნაირად ხელისუფლებას გულდავს და ასე შემდეგ და ეს არასწორია და ფიქრობ რომ ეს არის აბსოლუტურად უპასუხისმგებლო, იმიტომ რომ არაერთჯერ გვითქვამს რომ სასოფლო-სამეურნეო მიწა არის განსაკუთრებული რესურსი, რომელსაც განსაკუთრებული პასუხისმგებლობით უნდა ექცეოდეს ყველა პასუხისმგებელი ხელისუფლება და ფიქრობ რომ ამ შემთხვევაში ძალიან თანამდებრულია ქართული ოცნების პოლიტიკა. შეგახსენებთ, რომ მიწების უცხოელებზე გასხვისებაზე შეზღუდვებს განახლებული კონსტიტუციაც გაითვალისწინებს, რომელიც პარლამენტს ჯერ მესამე მოსმენით არ მიუღია. მანამდე კი უცხოელების მიერ მიწების შეძენა მორატორიუმით იკრძალება. ვექა. მადლობა დავით, დათო ჯალაღონია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ გადაცემას. ქართული კომპანიები ტენდერებში 10%-იანი შეღავათით ისარგებლებენ. საკითხის მთავრობა ახლოს მთავრობის ხდომაზე განიხილავს. საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელი ლევან სილაგავა საქმის კურსთან საუბრისას ამბობს, რომ შეღავათით ის დარგები და კომპანიები ისარგებლებენ, რომლებიც ფასით და ხარისხით იმპორტირებულისთვის კონკურენციის გაწევას შეძლებენ. საკითხის გადაწყვეტას ქართული ბიზნესი დიდი ხანია ითხოვს და როგორც ჩანს, სასურველის მისაღებად რამდენიმე ნაბიჯი დარჩა. საკაბელის მართველი პარტნიორი ედიშერ მამალაძე ისაუბრებს შეღავათის დადებით მხარეებსა და ბენეფიტებზე ქართული კომპანიებისთვის. შუადღე მშვიდობის ბატონო ედიშერ, მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში დიდი ხანია როგორც ვახსენე ლობირებს ამ საკითხს ქართული ბიზნესი. კმაყოფილი ხარ თუ არა შედეგებით და იმით რომ მხოლოდ რამდენიმე ნაბიჯია გასავლელი იქამდე რომ ეს შეღავათები ქართულმა კომპანიებმა მიიღონ. თქვენ მართალზანებთ, ჩვენ დიდი ხანია ვაყენებთ ამ საკითხს და იმედი გვაქვს რომ ამ მოკლე ხანში გადაწყდება. მაყოფილება ალბათ მას შემდეგ იქნება, რაც გარკვეული დრო გავა და ვნახავთ უკვე შედეგები. კი ბატონო, რა შედეგებს ელოდება ამ შეღავათების ამოქმედების შემდეგ ქართული ბიზნესი? ისიც ასე ვთქვათ, თემაა, რომ ყველა კომპანიაზე არ გავრცელდება, ამერჩევა ეს კომპანია, ვისაც შეუძლია ფასით და ხარისხით გაუწიოს კონკურენცია იმპორტირებულ პროდუქტს. პირველ რიგში ალბათ ველოდებით იმას, რომ თუნდაც ის ბაზა, რომელიც არის სახელმწიფო შესყიდვები, ეს მხოლოდ სახელმწიფო შესყიდვებს ეხება, უფრო საინტერესო იქნება ადგილობრივი მეწარმეებისათვის და ერთგვარი წახალისება იქნება ეს ადგილობრივი წარმოებისათვის. და ის 3 მილიარდ ნახევარი, რასაც სახელმწიფო ხარჯავს ადგილობრივ შესყიდვებში, ეს თანხა ისევ დარჩება საქართველოში და ამით საქართველოს ბიუჯეტი გაძლიერდება, სახელმწიფო გაძლიერდება თვითონ და უფრო დოვლათი შეიქმნება. ანუ ერთსულ მოსახლეზე შესაქმნელი დოვლათი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. ბატონო, სახელმწიფო შესყიდვებში აქამდე
თქვენი საკაბელის მაგალითზე რომ ავიღოთ კონკურენცია, ასე ვთქვათ, რა ნაწილში უჭირდა საკაბელს თქვათ იმპორტირებულ პროდუქტთან იგივე? როგორ გითხრათ, ახლა უჭირდა, არ უჭირდა სხვა თემა, მქონდა რამდენიმე შემთხვევა, რამდენიმე кейსი, როდესაც იმპორტირებული თუნდაც ერთი და იგივე პირობებში გჯობნიდა იმით, რომ 3%-ით მას წარმოების სიდიდიდან გამომდინარე შეიძლება უფრო უკეთესი ფასი დაედო. თან ამის გარდა ჩვენთან ძალიან მარტივია, გამჭვირვალეა ყველაფერი და ეს სიმარტივე და გამჭვირვალობა უნდა შენარჩუნდეს, რა თქმა უნდა, და მათთვის გაცილებით უფრო იოლი იყო საქართველოს ბაზარზე შემოღწევა. რაც ანალოგიური, მაგალითად, გაცილებით რთულია სხვა ბაზრებზე ჩვენთვის შეღწევადობა. და ამ კანონით და ამ გადაწყვეტილებით იმედი მაქვს, რომ მცირეოდენ უპირატესობას სახელმწიფო მიანიჭებს მის წარმოებას. ანუ ეს мотивация ძირითადად განპირობებულია იმით, რომ მაქსიმალურად საქართველოში დარჩეს სახელმწიფოს მიერ დახარჯვადი თანხა. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო ადიშერ. ვნახოთ გადაწყვეტილება უახლოეს პრინციპში მიღებულია, მაგრამ უნდა მას დამტკიცება ჭირდება და უახლოეს მთავრობის ხდომაზე მოხდება. სავარაუდოდ მადლობა ადიშერ მამალაძე იყო საქმის კურსის სტუმარი, საკაბელის მმართველი პარტნიორი. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში, ასე რომ დაგველოდეთ დროებით. განაგზოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას, დაუშვებელი პროდუქციის რეგულირება საქართველოში საკანონმდებლო ცვლილებების აუცილებლობა. ამ სათაურით კვლევას IDFI აქვეყნებს, პუბლიკაციაში საუბარია საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ მიღებულ კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტზე. ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში მომსახურების მიწოდების, წესებისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ, რომელშიც განსაზღვრულია დაუშვებელი პროდუქციის ცნება. ანუ იმგვარი ინფორმაცია, რომლის გავრცელებამ შეიძლება შეზღუდოს ინტერნეტში, სწორედ დაუშვებელი პროდუქტის ცნების განხილვა კვლევის საგანი და მისმა გადაჭარბებულმა და გაუმართლებელმა გამოყენებამ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას გამოხატვის თავისუფლების დაცვის სტანდარტებს. კვლევის ავტორი გიორგი ბერაია გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის ბატონო გიორგი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რა საფრთხეებზე ვსაუბრობთ და საიდან გამომდინარეობს ეს საფრთხეები? ბატონო, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩვენი კვლევა ეთმობა ინტერნეტში გამოხატვის თავისუფლების რეგულირების საკითხს. მარეგულირებელ კომისიას მიღებული აქვს სპეციალური რეგლამენტი, რომელთაც განსაზღვრული არის ეგრეთ წოდებული დაუშვებელი პროდუქციის ცნება. მარტივად რომ ახსნათ, ეს არის ესეთი პროდუქცია, რომელიც შეიძლება შეიზღუდოს ინტერნეტში, თუმცა ცხადია მისი არამართებულად გამოყენების შემთხვევაში არსებობს რისკები, რომ გამოხატვის თავისუფლება შეიზღუდოს იმაზე მეტად, რაც აუცილებელია ზოგადად დემოკრატიულ საზოგადოებაში. ეს რისკები ბატონო გიორგი რამდენად რეალურია? დიახ, ეს რისკები საკმაოდ რეალურია იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად 2016 წელს ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ ორი ძირითადი პლატფორმა, რაც იყო WordPress-ი და YouTube-ი, რამდენიმე საათით გაითიშა. ამან განაპირობა ის, რომ ჩვენი ქვეყანა მართალია ჯერჯერობით ისევ რჩება თავისუფალ ინტერნეტის თავისუფალ ქვეყანათა რიგში, თუმცა აი ამ კონკრეტულმა ფაქტმა, როდესაც WordPress-ი და YouTube-ი დაიბლოკა რამდენიმე საათით გაურკვეველი პროცედურებით, გარკვეული გაუარესება გამოიწვია რეიტინგებში და იგივე Freedom House-ის რეიტინგით 2016 წელს გაუარესდა საქართველოს მაჩვენებელი. ბატონო გიორგი, რა ცვლილებების აუცილებლობას ხედავთ თქვენ და როგორი არსებული რედაქცია თქვათ მუხლებისა და კანონში, რომლის შეცვლასაც თქვენ ითხოვთ და რა ცვლილებებია ეს? დიახ. ამ დაუშვებელი პროდუქციის ცნება არის საკმაოდ ფართო ჩვენი აზრით და იძლევა გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის ძალიან ზოგად საფუძვლებს. მაგალითად წერია ისეთი საფუძვლები, როგორიც არის უზუსტო ინფორმაცია, შეურაცხმყოფელი ინფორმაცია, ცილის წამება, პირადი ცხოვრების შემლახველი ინფორმაცია და არ არის არანაირი სტანდარტები განსაზღვრული არც პრაქტიკაში და არც კანონმდებლობაში. შესაბამისად, საკანონმდებლო ბაზა ამ ნორმატიული აქტით შექმნილია იმგვარი, რომ ასე ვთქვათ, სურვილისა და ბოროტი განზრახვის შემთხვევაში იძლევა საკმაოდ საფუძვლებს იმისთვის, რომ პრაქტიკაში შეიზღუდოს გამოხატვის თავისუფლება. ჩვენი მიზანი სწორედ
ის იყო, რომ აი ეს საფუძვლები, რაც იყო ჩამოთვლილი ამ დადგენილებაში, როგორც გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის საფუძვლად, მათი ცვლილება მომხდარიყო. ჩვენ ამ კუთხით შევისწავლით საერთაშორისო გამოცდილება და ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებების სამართალში მოქმედი მიდგომები, როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივი და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მთელი რიგი საფუძვლები არ შეესაბამება ადამიანის უფლებათა და ისინი არის მოსაყვანი სტანდარტებთან, რომელიც მოქმედებს სხვადასხვა. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო გიორგი, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს, თუმცა თემაზე საუბარს სავარაუდოდ მისი, ასე ვთქვათ, გლობალურობიდან გამომდინარე, გავაგრძელებთ ჩვენი გადაცემის ფორმატში. გიორგი ბერე საუბრობდა საქმის კურსს პირდაპირ ეთერში და დაპირებული ინტერვიუ ლარის კურსი, ფისკალური პოლიტიკა, ეკონომიკის გამოწვევები, საპენსიო რეფორმა, ქართული მიწა. ეს იმ თემების მცირე ჩამონათვალია, რომელსაც საქმის კურსი პირველ ვიცე-პრემიერთან ექსკლუზიურ ინტერვიუში შეეხოდა, რომლის ნაწილს დღეს მოვისმენთ. რა ფაქტორებმა განაპირობა 7 თვეში ეკონომიკის 4.4%-ით გაზრდა და აპირებს თუ არა მთავრობა გადახედოს ეკონომიკური ზრდის ოფიციალურ 4%-იან მაჩვენებელს. პირველი ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუმსიშვილი პასუხობს თელარა გელანტიას კითხვებს, გიტოვებთ ინტერვიუს და გემშვიდობებით საღამოს 22 საათს და 45 წუთამდე. მადლობა ბატონო დიმა, თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, როგორც პირველ ვიცე-პრემიერს კითხავთ ეკონომიკაზე, რომელიც 7 თვეში 4.4%-ით გაიზარდა. ხომ არ აპირებს მთავრობა წლის ბოლოსთვის გადახედოს ოფიციალურ წლიურ 4%-იან პროგნოზს ზრდის მიმართულებით, რადგან ამაზე ეროვნულმა ბანკმა გარკვეული მინიშნებები უკვე გააკეთა. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. წლის დასაწყისიდან პირველ 7 თვეში 4.4% გვაქვს რეალური ზრდა ეკონომიკის. ჩვენ მქონდა დაგეგმილი 4%-იანი ზრდა, თუმცა როდესაც გეგმავდით, მაშინაც საკმაოდ ასე ვთქვათ, რეალისტური დაგეგმა მქონდა და გულისხმობდით, ანუ ჩვენს ერთ-ერთ სცენარში, მათ შორის იყო გათვლილი 4.5%-იანი ზრდა. თვითონ გადახედვას პროგნოზის ამ წუთში ჩვენ არ ვფიქრობთ, მიუხედავად იმისა, რომ შემოსავლების ნაწილი, მათ შორის საბიუჯეტო შემოსავლების ნაწილი ჩვენ პირველ 7 თვეში, პირველ 8 თვეში გვაქვს 4%-ით უფრო მეტი, ვიდრე იყო დაგეგმილი და ეს არის 253 მილიონი ლარით მეტი. ამავდროულად თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ საკმაოდ აქტიურად მუშაობთ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე, სადაც ასევე ძალიან კარგი შესრულება გვაქვს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გავყვებით იმ დაგეგმილ ხარჯებს, რომელი დაგეგმილი ხარჯებიც გვქონდა. ინფრასტრუქტურული პროექტები ახსენეთ, რომელიც ერთ-ერთი პრიორიტეტი არის მთავრობისთვის განსაკუთრებით წელს. როგორ ფიქრობთ, ასეთი შედარებით მაღალი ეკონომიკური ზრდის წინა წლებთან შედარებით, განმაპირობებელი ფაქტორი არის თუ არა მათ შორის სახელმწიფო ინვესტიციები, რომლებსაც ძირითადი მამოძრავებელი ძალა, რა თქმა უნდა, კერძო სექტორია და პირველ 7 თვეში კერძო სექტორში ჩვენ პირველ კვარტალში და მეორე კვარტალში შესაბამისად 19%-იანი და 16%-იანი ზრდა ჰქონდა ბრუნვებში, ხოლო გამოშვებებში ასევე ჰქონდა 16%-იანი და 19%-იანი ზრდა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ორი რეფორმა, რომელმაც თავისთავად იქონია ეკონომიკურ ზრდაზე ზეგავლენა, ეს არის მოგების გადასახადის რეფორმა და მოგების გადასახადის რეფორმით მარტივი მათემატიკით ჩვენ უკვე 240 მილიონი ლარით მეტი დავტოვეთ ეკონომიკაში, შესაბამისად მივეცით კომპანიებს შესაძლებლობა, რომ მათ ეს ამ თანხის ინვესტირება გაეკეთებინათ. ინფრასტრუქტურული პროექტების წილი და თქვათ მათი წილი ეკონომიკურ ზრდაში წლევანდელში როგორი არის, იმიტომ რომ გვახსოვს გარკვეულწილად ოცნების პოლიტიკა, როცა მოვიდა ხელისუფლებაში, რომ მარტო რიცხვებში არ გვინდა ეკონომიკა, თუმცა 2017 წელი განსხვავდებოდა ამ რიტორიკისგან, რაც წინა წლებში ჰქონდათ. ამ ჯერელში რომ შევაფასოთ. 200 მილიონით მეტი არის დახარჯული ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, მარტო ინფრასტრუქტურის სამინისტროდან პირველი თვეების განმავლობაში, რა ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვია, შესაბამისად ეს პირდაპირ შეგვიძლია გადავიყვანო და ვთქვათ, რომ ეს არის სწორედ ის განსხვავება, რაც ეკონომიკური ზრდა იყო. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, სამუშაო ადგილების შექმნისათვის და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ პირველ კვარტალშიც და მეორე კვარტალშიც კერძო სექტორმა ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი შექმნა, თუმცა ჩვენ უფრო მეტი გვინდა. პირველ კვარტალში ეს 26,000 იყო, მეორე კვარტალში 30,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. რა თქმა უნდა, ამ სამუშაო ადგილების შექმნაში და ძვლის შენარჩუნებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი
იმ ინვესტიციების განხორციელება და ის სამშენებლო პროექტები, რომელსაც სახელმწიფო აკეთებს ინფრასტრუქტურის სამინისტროდან. მომავალ წელსაც ესეთი აქტიური იქნება სახელმწიფო საბიუჯეტო. მომავალ წელს კიდევ უფრო აქტიური იქნება, შემდეგი 4 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან აქტიურები ვიქნებით. ეს არის ერთჯერადი ძალიან დიდი ინვესტიციები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ჩვენ ძირითად ინფრასტრუქტურაში, შესაბამისად, როგორც იყო ნათქვამი, ჩვენ შემდგომი 4-5 წლის განმავლობაში 4 მილიარდი დოლარის ინვესტირებას განვახორციელებთ ძირითად ინფრასტრუქტურაში, რაც რა თქმა უნდა ამ პერიოდში მოგცემს მნიშვნელოვან დასაქმებას და გარდა მნიშვნელოვანი დასაქმებისა გაიზრდებიან ქართული კომპანიები. რამ განაპირობა მთავრობის ასე გააქტიურება ამ მიმართულებით? ეს არის 4-პუნქტიანი გეგმა, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ წინასაარჩევნოდ და რომლის ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ ყველა დონორი ორგანიზაციისგან. თავი გამოწვევა, რაც დღეს საქართველოს ეკონომიკის წინაშე დგას, რა არის თქვენი აზრით? მე მახსოვს ეკონომიკის მინისტრის პოსტზე როცა ჩაგწერეთ, მითხარით რომ ჩვენ ვართ ცდის რეჟიმში, ცდით ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. ჩაიარა ამ რეჟიმმა თუ ჯერ კიდევ ამ ეტაპზე? მეგონი გამოწვევები მე არ მახსოვს ამ კითხვაზე გაგეცით თუ არა ეს პასუხი, მაგრამ თქვენ მეხსიერებას ვენდობი. ალბათ ხო, დარგებში ალბათ ესეა, თუმცა თუ მთავარ გამოწვევაზე ვისაუბრებთ, პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის პროდუქტიულობის ზრდა და დანაზოგების ზრდა. ყველა რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, არის მიმართული პროდუქტიულობის ზრდისკენ და დანაზოგების ზრდისკენ. მათ შორის, რა თქმა უნდა, რეფორმა განათლების სექტორში არის პროდუქტიულობის ზრდისკენ. ახალი ინვესტორების შემოყვანა და სტრატეგიული ინვესტორების შემოყვანა, ესაც არის, რა თქმა უნდა, ცოდნის და ინოვაციების შემოტანა და პროდუქტიულობის ზრდა. რა თქმა უნდა, ტექნოპარკები ეს არის საწყისი და საფუძველი იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი სპეციალისტი გაიზარდოს, მეტი ინოვაციური იდეა დაიბადოს ამ ქვეყანაში იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღოთ მაღალი დამატებული ღირებულების პროდუქტი, მომსახურება და სერვისი იმისათვის, რომ მივაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას და გავიტანოთ ექსპორტზე. მეორეს მხრივ ეს არის, რა თქმა უნდა, დანაზოგების ზრდა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი სხვაობა დანაზოგებსა და ინვესტიციებს შორის და ამ მიმართულებით ძალიან ბევრია გასაკეთებელი. ყველა რეფორმა, მათ შორის საპენსიო რეფორმა, მათ შორის კაპიტალის ბაზრის რეფორმა, მათ შორის დეპოზიტების დაზღვევის რეფორმა, ყველა ეს რეფორმა მიმართულია დანაზოგების ზრდისკენ. მათ შორის სახელმწიფოს გადაწყვეტილება ფისკალურ რეფორმასთან მიმართებაში, როდესაც ჩვენ შევამცირეთ პირდაპირი გადასახადები, გავზარდეთ არაპირდაპირი გადასახადები, რითიც საბოლოო ჯამში მივეცით შესაძლებლობა სახელმწიფოს რომ გაეზარდა თავისი დანაზოგები და შემდგომში ამ დანაზოგების ინვესტირება მოეხდინა კაპიტალურ ხარჯებში, ესაც არის დანაზოგების ზრდისკენ მიმართული ნაბიჯები. საბოლოო ჯამში ჩვენ გვჭირდება ის, რომ ჩვენ ქვეყანაში შეიქმნას დოვლათი და ეს დოვლათი გადანაწილდეს ჩვენ მოსახლეობაზე. ეს არის ამოცანა.